დილამშვიდობისა მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა რომ ვარ თქვენთან ეთერში, ძალიან მიხარია. ჩვენ უკვე დავაანონსეთ, რომ ახალი სიმღერით ხართ დღეს მოსული. გურამ ლომიძე ქუჩის ბიჭების გარეშე, ასე ვთქვით, იმიტომ რომ მაინც ჩვენთვისაც მსმენელისთვისაც წარმოუდგენელია. ქუჩის ბიჭებს ოღონდ არ ჩამოშორდა, ესეც უნდა ვთქვათ მაყურებელს უთხრათ, რომ რაიმე კითხვის ნიშნები არ გაჩნდეს. მაგრამ ამერიკიდან ჩამოსვლის შემდეგ რომ მოვიყვანეთ სტუდიაში, იქიდან მოყოლებული, ესე იგი სიახლეები არ წყდება და სულ რაღაცა სამუშაო პროცესია, რომლის შედეგიც ახლა უნდა ნახოს მაყურებელმა. მას შემდეგ ჩვენთან. დილით მოვედით თქვენთან. სად მოვიდა პირველად სტუდიაში ჩვენთან. კი, ნამდვილად, კარგი ხანი გამიგრძელდა საქართველოში ყოფნა. ეხლა 14 მარტს მიფრინა უკან ჩიკაგოში. ჩიკაგოს მოვიკითხავ აქედან. ჩემს ძმაკაცებს ერთს უნდა გადავცე მოკითხვა თუ შეიძლება რა. კი, როგორ არა. შევპირდი რომ ტელევიზიიდან თქო აუცილებლად მოგესალმებით და გიორგი ბაზღაძეს მივესალმები აქედან. ჩვენს მივესალმებით გიორგის. და რომ ჩამოვალ შეგახსენებ. და გავაგრძელოთ სიმღერაზე. ესე იგი სიმღერა ჩავწერეთ გიგი ორაგველიძის სიმღერაა ეს. ჩემი მეგობარია, ძალიან კარგი კომპოზიტორი. ტექსტი გავაკეთე მე. და ჩავწერეთ ეს სიმღერა. ემზარ შამანაურმა გააკეთა არანჟირება. ესე იგი ძალიან დიდი ის აქ ისტორია. შემოქმედებითი ზაზა ხუბუკელაშვილთან ჩაიწერა სტუდიაში და აჩი ოშხერელთან დაბალანსდა და მასტერინგი გაკეთდა მასთან და მოკლედ კაი ხანი გაგვიგრძელდა ამ სიმღერაზე მუშაობა. ისე როგორი შრომატევადია. ჩვენ კი ველოდებით ხოლმე სულ გვაქვს მოთხოვნა იმის, რომ ახალი სინგლი, ახალი სიმღერა, ახალი ალბომი, მაგრამ წარმოუდგენლად დიდი შრომა ამ ყველაფრის მიერ. უამრავი ადამიანის. ნუ გააჩნია თუ უცბად მოგივიდა მუზა და ძალიან კარგად წავიდა, სწრაფადაც კეთდება, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ბევრ სტუდიას არცალია და დატვირთულები არიან, იწელება ხოლმე. თქვენ შემთხვევაში როგორ იყო ეს გქონდათ მოფიქრებული და დაგეგმილი რომ აქ ჩამოხვიდეთ საქართველოში და ჩაწერდით ახალ სიმღერას და უბრალოდ ამ 4 თვიანი დაყოვნების შედეგად დაიბადა ახალი იდეა? იცი რა, სტუდიაში მუშაობდით ქუჩის ბიჭები ახალ პროექტზე და გიგი ამოვიდა სტუდიაში, რაღაცა მაქვს თქვენთვის გაკეთებულია და თუ შეიძლება რომ გავაკეთოთ და მოგვასმენინა და მე მომეწონა ძალიან და საერთოდ ბიჭების შეკრება რთულია ხოლმე ერთად რაღაც საქმეზე თუ შევიკრიბებით ხოლმე და იქიდან გამომდინარე რომ არ ეწყალათ ბიჭებს მარტო მე გავაკეთე რა, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა და კარგიც გამოვიდა. ისეთი სიმღერაა, გავერთოთ და ვიხალისოთ ქვია სიმღერას და ძალიან სახალისო გამოვიდა. საფხული მოდის და დარწმუნებული ვარ რომ საზაფხულო განწყობა ძალიან მოუხდება ეს ყველაფერი. ალბომზეც მუშაობთ ხოლმე ასეა? სოლო ალბომი მაქვს. ყველა ონლაინ პლატფორმაზეა. გურამ ლომიძე ქვია ეს ალბომის სახელი არ მომიფიქრებია რატომღაც. არ მომივიდა იდეაში. და ვაგრძელებ კიდე ახალ სიმღერებზეც მუშაობას, რასაკვირველია სოლოს. ბიჭებსაც ცალ-ცალკე აქვს ყველას ქუჩის ბიჭებს სოლო მიმართულება. ასევე ქუჩის ბიჭების გარეშე, როგორც იცით, არ შეიძლება და არ ხდება არაფერი ჩვენ ცხოვრებაში და ახალი ორი სიმღერა გვაქვს ქუჩის ბიჭებს, რომელიც გაზაფხულზე გამოვა. ეხლა მაშინ პირობას ჩამოგახსნათ რომ აუცილებლად თქვენთან დავაპრემიერებთ და გესტუმრებთ. ჩავიწეროთ ეს მომენტი და როდის ბრუნდებით ამერიკიდან? 14-ში მიფრინავთ. მაისში ჩამოვალ დაახლოებით 20-22-ში. ჩვენს ეთერში. კი ბატონო. ეხლა ქალბატონების დღე მოდის 8 მარტი, დედების დღეა მანამდე 3 მარტი. ყველა დედას ულოცავ და გილოცავთ წინასწარ 8 მარტს ქალბატონებო. და 8 მარტს გვაქვს თელავში ძალიან კარგი ლამაზი საღამო გვექნება ქუჩის ბიჭებს რესტორან სამეფოში, ამასაც დავაანონსებ თქვენს ეთერში. და რა ვიცი, სიახლეები კიდე სიახლეები მრავლად გაქვთ ესე იგი და შეგიძლიათ კარგი თქვენი შემოქმედებით. ზაფხულში მუშავდებით აუცილებლად სეზონზე ჩვენს საყვარელ აჭარაში გვექნება კონცერტები. კი ბატონო, მოკლედ ველით შენს დაბრუნებას, მე გელით უკვე ერთად ქუჩის ბიჭებს პრემიერით და ახლა ის გადაგვრჩენია რომ დაგითმოთ ბურთი და მაგდანი. ესე იგი გავერთოთ და ვიხალისოთ. მაყურებელს მოვასმენინოთ ახალი სიმღერა.